ხალხი ხართ თუ არა საკრებულოს ხდომებს, აი მაგალითად ადიგენში, ადიგენის სახლში. არა, არა, არა. რატო? უბრალოდ არიცით რომ უნდა დაესწროთ თუ არ ინტერესდებით? ჯერეთი არ თვითოდით ინფორმაცია და მეორე სამსამხურია გვაქვს ისეთი რომ ფიზიკურად დავესწრებით. 24 წელს წეთი მოშოთ, მეტყვეები ვარ და 5 წელი ვარ. არ დავწერდი. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად აუცილებელია საკრებულოს ხდომებზე მონაწილეობა მოქალაქეების და გადაწყვეტილებების მიღების პროცესში ჩართულობა? აუცილებელია, რა არის? ანუ ინტერესი არ იწვის ჩემში ეს საკითხი. Ну, ფიქრობ, რომ შეიძლება იყვნენ დაინტერესებულები ამ საკითხით სხვები. Ано, ჩემი მით ვერ გადაწყვიტა, რომ მე რო არ ვარ დაინტერესებული, სხვა არ იქნება დაინტერესებული. არ ვიცოდი ასეთი რაღაცა თუ არ. უბრალოდ არც რაღაც, ყურადღებაც არ მიგვიწევია თუ არ დაინტერესებული ვარ და იმიტომ. წერილობით მომიტყვევია, რომ მაგალითად ბინაზე დაგჭირებია რამე, მაგალითად სახურავი არ აქონდა, წყალი ჩამოგდიო და დავაყენე საკითხი საკრებულოში და გაგვიწიეს დახმარება და სახურავი უფასოდ მოგვიტანა. მაგე ნაღდათ არ ვიცოდი, რომ უნდა დავსწრებოდე. ჩვენ ეს ვალდებული ვართ, რომ არ ვიცით. აწი მეცოდინება, თუ კი მე მაქვს უფლება, რომ დავესწრო, ნამდვილად დავესწრები. მაგრამ ჩვენ ეს არ ვიცით, რა ვიცი. შეიძლება სხვა მიცოდა, მაგრამ ჩემამდე არავის არ მოუტანია, რომ შენ წადე დაესწარი საკრებულოს ხომ. დასწრები არ დასწრები. რა არის არ დაუძახებიათ, რა დაგიძა ის ყველა დაესწრები. ჩვენით ხოვედა. ჩვენ შეგიძლიათ, რომ თქვენით მიგზანდეთ და დაესწრო და აყენოთ საჭირო როტო საკითხები. მე რა ვარ დავსწრები არ და არც ინტერესი არ გამაჩნია. აზრი აქვს ლაპარაკს რა მე საკითხი ჩემ და იმას მე ჩვენი ქვეყნის თავრობასთან, კი ახლა კი წარზულის და კი შესაბამისად არც მომავლის იმედი არ მაქვს. კი, როდესაც არის შეესწრები და ბა. დაახლოებით რამდენჯერ დასწრები ხართ? რამდენჯერ? ერთი 5 ჯერ. მოვალეობაც არის, რომ უნდა დაესწრო, გაიგო და მე ბევრი რამე მაინტერესებს. შეიძლება რაღაცა ახალი შემოგთავაზონ, რაღაცა ახალი გავიგოთ, ეგარი. მაგიმით თვარა, რო არაფერი ის არის, გებიცით, მაგრამ. მაინც თვლი რო ვალდებული ვარო მივიდე. კრებულოს ხდომებს ხო თუ დასწრები ხართ? აა. რაიონში, გამგეობაში. არა, არა, არა. იმიტომ რომ არავის არ დაუბაიგები ვარ და. თუ ჩარამებში ვარ, რა ვიცი. მუშაობთ. შავ ძიძაც და იმის დრო არ ამა გორბავსული და არამედ დრო წრებებზე ვიარ. არ ვესწრები. არ ვესწრები და საერთოდ ძალიან პასიური ისა ვარ ამორჩეველი. აი დროის უქონლობის გამო და ცოტა ალბათ ისა იმედგაცრუების გამო. ეს თქვენი იმედგაცრუება, პასიურობა, საზოგადოებისა ხომ არ იწევს იმას? იწევს რა თქმა უნდა, მაგრამ რო ღებულობთ მონაწილეობას, შედეგიც მაინც და მაინც ვერა და მაგან გამოიწვია ეს პასიურობაც. მე ფაქტიურად არ შემიძლია, იმიტომ რომ აი ამ წუთში აი მოვდივარ მთიდან. არ დავსწრებ. ინტერესი არა გაქვთ, უბრალოდ არიცით რომ უნდა. ინტერესი როგორ არა, მაგრამ აი ისიც თვითი რომ უნდა დავესწრო, მაგრამ არ დავიწყო, მასე რომ დავსწრებ. არავის არ დაუპატიჟნილა და ხო არავინ არ გეპატიჟება ხო როცა დაგჭირდა წავედით ნამდვილად ყველაფერი გავაკეთეთ უბანში რაც დაგჭირდა გასაკეთებელი სოფელში არ ჩატარებულა საერთოდ მე არ ვიცი მე არ ყოფილა საერთოდ არა გამგეობაში მე თვითონ შვილი ვარ პენსიონერი და არა მაქვს საშუალება ავდგე და ჩავიდე და დავესწრო და მოვისმინო ეგეთი ისა მდგომარეობა და რა ხდება არ ვიცი მე არ ყოფილა გადატრადიცია ისე თქვენ როგორ ფიქრობთ რამდენად მნიშვნელოვანია დასწრება? რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის, უნდა დავესწროთ, გავიგოთ რა ხდება ამ ქვეყნიერებაში, როგორი იქნება, დაგვეხმარებიან, არ დაგვეხმარებიან. შესწრებით თქვენ საკრებულოს ხდომებს? არ მცალი არ მაქვს დრო. ისე ზოგადად იცით თუ არა თქვენი უფლებები, რომ შეგიძლიათ დაესწროს ხდომებს და თქვენი აზრით გამოთქვათ? კი, კი, ვიცი, მაგრამ სამწუხაროდ არ მცალია. ამდენიც მივიღე მონაწილეობა, იმდენიც შეიშალა ის. ახალგებული. რამდენჯერ დასწრები ხართ დაახლოებით? ბევრჯერ. ძალიან ბევრჯერ, ძალიან მეყვარს ეს ხომა. მოქალაქე საერთოდ. უნდა ესწრებოდეს მაგას. მაგას ხომეთ. და მე იქნება რაღაც ეს. უფრო დედა ფაში. რა ვიცი ხო თუ კი გავგებ რა არის საკებლოს ხო აუცილებლად არის ხომა. აინტერესებს რა ხდება ქვეყანაში, რა ხდება ჩვენ საიუნში. ვიცით რა არის. საკრებულო გამგეობა პარლამენტი ვერაფერს ვერ გააკეთებს ხალხის გარეშე. ხალხი უნდა იყოს დაინტერესებული იმის სოფელში რაღაცა მნიშვნელოვანი მოხდეს და შეიცვალოს ცხოვრება კარგისკენ. თუ ყველაფერს წაუყურებ ყურს კარგს და ცუც ქვეყნისთვის კარგი არასდროს არ იქნება. რამე მიმართოს იმას მეკითხა.
საერთოდ არ მიმართ. ვიცოდი აქამდე, არ ვიცოდი. არ ვიცოდი, რომ ეხლა მე ნებისმიერ მოქალაქე შემიძლია დავესწრო. არ ვიცოდი ნამდვილად. და ალბათ მნიშვნელოვანია, რომ ხალხის აზრიც გაიგონ, მაგრამ მე მგონი იგებენ ეგენი, ზოგადად ხო ხდება ხოლმე ხალხის გამოკითხვა. ინტერესი არ არის. მიზეზი რა არის იმის, რომ ინტერესი არ არის? ალბათ არის მიზეზი. გააცრუ ეს იმედები. ალბათ იმიტომ. დაგრებულოს, ვისაც ეხება და ვალდებული ეგე არის რობა და მოქალაქეებს ვინ ეკითხება რამე საერთოდ. რა არის ამის პასიურობის და არ დაინტერესების მიზეზი? ჩვენ არ ვაგბაქ ისეთი სისტემა ჩამოყალიბებული თვითონ, რომ ხალხი თვითონ ჩაერთოს და მოითხოვოს და რაღაცა და აი ამ სისტემა თუ არ ჩამოყალიბდა, აი ესე არავითარი აზრი არ აქვს ამ საბაბარ ლაპარაკი და ლაპარაკი და იძულებით ვერავის ვერ გააკეთებიეს.